მოგესალმებით დებო დებო დიდება უფას. ჩვენი წახსენილი ქვეყანა. აგერ მომიწია აქ გავლა ნერიასთან და გოდებას ვიტყვი ერთი ამ დამპლებზე, ამ სულგაყიდულებზე დადუმებულები რო არიან და ხმას რო არ იღებენ, რო ეგუებიან ყველაფერს. ომფული აიყვნენ, მაგრამ მერთმენებო ჩვენი გაერთიანება. არაფერი კარგი არ გველის, სანამ არ გაგვაერთიანებს უფალი. რა უნდა ახლა ამ ევროკავშირის დროშას? რაგერ მერიასთან ვარ. რა უნდა ახლა ევროკავშირის დროშას? გათახსიერების მეტი, უზნეობის მეტი, რამე მოუტანია მას ჩვენთვის? ჰა, უკვირთ კაცი ხალხის დანახვა, წესიერი ხალხის. უნდა ვთქვა გოდება ხალხო მთავრობაზე. უფალო ვიამბორები შენ ფეხთასთავარს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა, და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა, მასა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გტანჯავ ამ ბურჯულოთა ქართველთა, სული შენი, ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიცა სული დაიძროს და განდიდეს სახელი შენი, მათი თესლი, ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლი, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნააღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა, გამყიდველისა, პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა, მინისტრებისა, გამყიდველებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, მოდგმა მოუნანიებლებისა, დეპუტატებისა, დანამებისა, მოდგმა მოუნანიებლისა, მოსამართლისა, ტყუილიწონისა, მოდგმა მოუნანიებლისა, ექიმისა, ფისტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა, გამყიდველისა, სანთლისა, აღვირაკრული მღვდლისა და ყველასა განდგომილსა მართალსა. ვინაიდან მოვლენილი არიან უფლის ცხემსა, ქვეყნისა, საქართველოსა, რამე თუ იციან, ესმით ხედავენ და ჩადიან ბორო. ამისანა ჩაძმულ დღეში ვართ ჩვენ, ჩვენი ქვეყანა, გადედლებულ კაცებში, გათახსირებულ ქალებში. ასეთ ქვეყანაში გვიწევს ცხოვრება და ჩვენი მესვეურები ხმას ვერ არ იღებენ, დადუმებულები არიან. ღმერთო, გვიშველე, ცოდვა არიან, იმიტომ რომ ერთი მეორეს იმედი არა აქვთ, გესმით? იციან რომ ეს მათ ემსახურებიან და ხმას ვერ იღებენ, ამიტომ ხალხო, ასეთ უბედურ დღეში ვართ, კაცებო. გონს მოვიდეთ ჩვენი შვილები, წიბგად მოყრილები დადიან, ჩვენი შვილები გაიხედეთ ქუჩაში, გაიხედეთ ქალაქებში, სოფლებში, ქუთაის გულისხმობ, დადებილებული ბავშვები დადის ჩვენი სკოლის მოსწავლე გოგონეს მეხუთე, მეექვსე კლასელი პრეზერვატივები უვარდება ჯიბიდან ხალხო. ავტობუსებში პაკისტანელები და არაბები უფრო მეტი დადიან. საქამდე იქნებით, კაცებო, ასე ენა ჩაგდებულები. საქამდე უნდა ვიღაღადო მარტო. არ გვინდა გაერთიანება, არ უნდა დავიხსნათ ჩვენი შვილები, ჩვენი ბავშვები. პატარა ბავშვებს საყურეები უკეთია. ჭიპებზე უკეთია საყურეები. გოგუებს, ბიჭებს, კაცებს საყურეები უკეთია ყურზე. ამისანა დღეში ვართ, ალო ღმერთს უღალატეთ 34 წლის უკან საბჭოთა კავშირი რო დაგვანგრევიეს. საბჭოთა კავშირი დაგვანგრევიეს ამ დამპლებმა. მოატყვილენ, მიგვყიდეს ეშმაკს. ჩვენმა მამებმა მიატოვა უფალი. მიგვყიდა ეშმაკს, გაურიგდა სატანას. დაგვინგრია საბჭოეთი, საერთო იყო ყველაფერი. ყველაფერი საერთო იყო. ეხლა მიბარებულები ვართ ეშმაკს. კაცი კაცს არ გავს, ქალი ქალს არ გავს, ბავშვი ბავშვს არ გავს, არა სინდისი, არა ნამუსი. საქამდე უფალო გვაპატია ამ დუმილისთვის, საქამდე უნდა ვიყოთ დადუმებულები. როდის გაგვაერთიანებ ღმერთო, რომ დავიხსნათ თავი ამ არამზადებისგან, წაახდინენ ჩვენი ქვეყანა არაბებმა, პაკისტანელებმა, ინდუსებმა. მაგენ უფრო მეტი არიან უკვე ჩვენ ქალაქში, ვინდრე ჩვენ ქუთაისლები, საქამდე ვიყოთ ასე კაცებო დადუმებულები. უფრო მეტი მოვლენ კიდე. ალბათ უფრო უნდა იმატოს უბედურება, რომ გამოიღვიძოს ქართველმა. ისე ვარ ჩაფლობილი საკუთარ ნახირში და ნარწყევში. ოხრად ჩაყვეთ მუცელში ყველას. ქუთაისში რესტორნებში ადგილები რო არ არის საღამოს. თქვენ არ ამზადებო, რა გაქეიფეთ, რა ფერჩადის. რა ფერჩადის თქვენ მუცელში დასალევი ბიჭო, შვილები ამისანა დღეში ვიყავ. რა ფერში ადის თქვენ მუსერში დასალევი ბიჭო? ღმერთით არ გეშინია თქვენ ბოზებო? მერე კაცობაზე და კაცურ სადეგზელოებს ლაპარაკობთ ხო მაქანე? კაცურ სადეგზელოებს რა ის კაცები ხართ ბიჭო თქვენ? თქვენი შვილები ჭიბგადმოყრილები დადიან აქანე. თქვენი თუ არა თქვენი შვილის დაქალები ხო დადიან ჭიბგადმოყრილები. რატო არ იღებთ ხმას? სტომაგის გაძღება გირჩევნიათ? ხო და თქვენი ქალიშვილები საყვარელს მოგიყვანებენ. პაკისტანელებზე, არაბებზე გათხოვდებიან და ხმას ვერ ამოიღებთ. თო გადედლებულები იქნებით უკვე. ოღონ მუსერში ჩაგაყრევიათ რაღაცა და მეტი არ გაინტერესებთ არაფერი. უყურე ამ წახტენილ ქალაქს. ქალი ქალს არ გავს, კაცი კაცს არ გავს. გაბოზებულები, გაჩათლახებულები დადიხართ, ბიჭო. და კაცობაზე ლაპარაკობთ მერე. მერე კაცობაზე ლაპარაკობთ და კი ვართ, იმიტომ ამის ანადღეში გვაპატია უფალო. გვაპატია უფალო. არაბები და პაკისტანელები მუშაობენ ლარებზე. ქართველი აღარ მუშაობს უკვე. მეტი ღირსები ვარ. რო გვითვენ კიდე ამდენს მადლობა უფალო. ამდენს რო გვითვენ კიდე მადლობა. ბავშვებმა სინდისი და ნამუსი აღარ იციან, კაცებო. ბავშვებმა სინდისი და ნამუსი აღარ იციან, მოპარენ, უფალენ თქვენ შვილებს, ხალხო, კაცებო, თქვენ გეუნებით თქვენ. მარხვის რო დაგვიდგა. გაიგეთ, ეგ იმარხულეთ, მარხვა შეუდექეთ, წვერი ატარეთ. იქნება ღმერთმა მოგხედოს, თორე ჩვენი შვილებს გვითახსირებენ, ბიჭო. შვილების სადარდებელი გამიხთა, ორი ბიჭი მყავს, მაგრამ ჩემი ბიჭის დაქალები და გოგოებს უკვე რო უყურებ, ნაკოლკები უკეთია და ჭიპებზე უკეთიათ საყურეები და არ გადარდებთ კაცო, კაცებო ეს უბედურება? არ გადარდებთ? საქამდე ვიყვეთ, ასე დადუმებულები, საქამდე. წახტენილი კაცები. ქალზე რა ვთქვა, კაცი როცა არ არის, ქალი რა შუაშია, კაცი რო არ არის, ქალის კაცი ხდება, მე და კი არიან შენი ქალები, თხები ვით გამხსარი, კაცებს ურტყამენ, მეტი ღირსები ვარ, ურტყით მეტი. ჯოხები უნდა ანტრიოთ, მაგისანა გადედლებულ კაცებს თავებზე. დიდება უფალ. კარგი, ზებოდადებო, დაგემშვიდობებით, აგერ მომიწია ქალაქში გამოსვლა. მერიასთან გავიარე, რო არ წამეკითხა ის გოდება. არაფერს არ გამომივიდოდა და ინებოს უფალმა რომ გაგვიერთიანოს ერი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ჩემი წყალე მეცოდვილი. ტარისულები დადიან, არამზადები, უდღეური გადედლებული კაცები. ფული კი აქვთ, მაგრამ ღმერთი აღარ აყავთ, უკვე ამ მშობელს აყავთ. ღმერთი არავის აღარ უნდა უკვე. ფული ურჩევნია ენას, მამულს, სარწმუნოებას. ფული დააყენეთ, ღმერთზე წინ და კი გაქვთ დედა ნაპირები. ქალი ქალს არ გავს, კაცი კაცს არ გავს. მეტი ღირსები ვართ უფალი. მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა ყველაფრისთვის უფალი. რატო არ გვესხმება გოგირდი თავზე ძალიან მიკვირს. არაფრის ღირსები არა ვართ და როგორ გვითმენს უფალი, როგორ გვითმენს უფალი, რამდენს გვითმენს თქვენ ბოზებო, რა გექეიფებათ თქვენ არა კაცებო, როგორ სვამთ ღვინოს თქვენი შვილები, ქუჩაში შიშვლები დადიან, რა გაქეიფებთ თქვენ შობელძაღლებო, უღმერთო ქვეყანაში, არა სინდისი, არა მამული, არა სარწმუნოება, მარტო ფული აყენია წინ, რა გაქეიფებთ კაცებო? აპატია უფალი. აპატია უფალი. წმიანი ამინდია, ბევრ საზიზღრობას ვერ განახებთ ეხლა. რა დღეში არის ჩვენი ბავშვები? სამწუხაროდ არ დადიან, აცივდა ცოტა და სიცივემ ცოტა მოაფარა. შიშველ სხეულზე. ფოთლები. ხო გული დაგეწვება, ისე დღეში დადიან. რატო? იმიტომ რომ კაცები აღარ დავრჩით და იმიტომ. კაცები აღარ დავრჩით და იმიტომ. კაცები რო აღარ დავშლით, იმიტომ ვართ ასე დღეს. შეგვეწიოს უფალი აბა დებოდადებო, რაც შემეძლო კიდე მადლობა მაპატიეთ. ცოტა ხმამაღალი სიტყვებისთვის, მაგრამ ჭამ, შური, სინდისე, ნამუსე, სინდისი და ნამუსი მინდა ადამიანში რო იყოს გაღვიძებული, სინდისი და ნამუსი პირველ ადგილზე რო იყოს. არამედ გაძღომა, ფული, ოქრო, ბრილიანტი მაგას რო გაყვა ჩვენი მამები, იმიტომ წაგვიქცენ საბჭოეთი, ყველაფერი საერთო იყო. ქურდების ქურდობდნენ, ქურდებმა დაიწყენ ზღნერის ჭამა და ყველამ დაიწყო ზღნერის ჭამა, მიატოვენ საერთო. საერთოს უღალატენ, ქურდებმაც უღალატენ, საერთოს და ყველამ, დიდმა და პატარამ. ადრე წმინდანები იყვნენ ქურდები და დღეს ბიზნესმენები გახდნენ. მეტის ღირსები ვართ. კიდე კარგად გვიყვენს უფალი. პატრიარქები იყვნენ ადრე, ქვეყნის მმართველები. ისე უყვარდა ხალხს და დღეს რა ვგავართ, ხო ხედავ. ბოდიში უფალი, რო გვიხსენ ამ ბოდიში, კარგით მებოდადებო დროებით. მე შეგვეწიოს უფალი დროებით. ალბათ მოვა დრო და დავიძახებთ ასე და გამოვა ხალხი და ერთი მეორეს დაუძე. ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ფულიანები, ჩვენი გადასარჩენია. მაგენს მამილიონერებს ერთმანეთის იმედი არა აქვს. ნახევარი პარლამენტი მილიონერებით არის ხალხო გამოტენილი. მაგენს ერთმანეთის იმედი არა აქვს, მაგენს ფულის იმედი აქვს, ცოდვები არიან. იმიტომ ვერ ბედავენ ხმის ამოღებას. ერთმა ხმა რო ამოიღოს, ხო? დანარჩენი გადევნის და დარჩება ქუჩაში და იმიტომ იკავებს თავს. კაი, ამისანუ მაგენი ჩვენი გადასარჩენები არის. მაგენი ჩვენი გადასარჩენები არიან. მაგენი ჩვენი გადასარჩენები არიან. კარგით მებოდადებო, უნდა დავილაპარაკოთ ამერიკენ. დროებით მიყვარხართ. და სისტრა შასპაგავარი დროებით მებოდადებო. შეგვეწიოს უფალი მამაძე და სულიწმინდა დროებით.